Parulim miqoradebis failebis sakmeze formulas kidev ert jurnalist Snika Tevdoradzes prokuraturam dazaralebuli statusi mianicha is sagamozebo uqebashi dges daibares da amis shesakheb ofitsialurad ganuqhades. Jurnalistma daadastura rom sinodis tsevrebtan dakavshirebuli epizodi romelits krepsebshi moxta autenturia. Ert tselze meti gavida amas shemdeg rats internet sivtsheshi savraudot susidan gamojonili masalebis sajarot khelmisatsvomi gaxta gamozeba ki aktiv rejimshi mkholod mas shemdeg daiqo da dazaralebuli statusits მედიის ათეულობით წარმომადგენელს მხოლოდ მაშინ მიანიჭეს, როცა ჟურნალისტებმა სტრასბურგის სასამართლოს მიმართეს. Procuratura a mai დაზარალებული სტატუსი ოფიციალურად დადასტურდა ის ფაქტი, რომ მის მენტმენ გამოძიებას კითხვები ჰქონდა ჩემს პროფესიულ საქმიანობასთან დაკავშირებით, ასევე მომთხოვის იმის ჩანაწერის დადასტურება, რომელიც სუსის კრებსებში იყო, რა თქმა უნდა დავადასტურე ეს ფაქტი. Იმედია გამოძიება ამით არ შემოიფარგლება და მხოლოდ ამ დაზარალებული სტატუსის დადგება შესაბამისი შედეგი, ასევე იმის ვიტოვებ, რომ ჩემი კოლეგების მსგავსად იმ დარჩენილ კოლეგებსაც მიანიჭებენ დაზარალებულ სტატუსს და საბოლოო ჯამში ყველა ერთად მივიღებთ შედეგს. დაზარალებულად ცნობის გარდა უნდა გადაიდგას გამოძიების კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯები, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ტენდენცია ჟურნალისტების უკანონო მოსმენის, რომელიც ტოვებს განცდას, რომ დღესაც გრძელდება, ვერ შეწყდება და ჩვენ ვერ მივიღებთ სამართლებრივ პასუხს სახელმწიფოსგან.